ოცეული გველის წინ ქართული ოცნებით საღამოს გვეწოდინება ვიზედებს ფსონს ივანიშვილი. თქვენ თუ ელით ამ ოცეულს და ცვლის თუ არა ეს თქვენთვის რამეს, ვინ იქნება მაგალითად სის პირველი ნომერი ივანიშვილის? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Ну, სის პირველი ნომერი ვინ იქნება? ალბათ რაღაცას ყველა ვარიანტში შეცვლის, იმიტომ რომ რაღაცნაირად თუნდაც ქართული ოცნების შიდა იერარქიას დაგვანახებს ამ კონკრეტული მომენტისთვის. და ფორმალურ საფუძველს გაგიჩენს, რომ რაღაცნაირად აი კონკრეტულ ადამიანს ეკონტაქტო ან ის იგულისხმო ან რაღაცა, როდესაც ქართული ოცნების საპარლამენტო სიაზე იქნება საუბარი. ალბათ ეს მნიშვნელობა ალბათ ექნება, მაგრამ რასაკვირველია, ეს არაფერს არ შეცვლის რეალურ იერარქიაში ქართული ოცნების შიგნით. იქინა გამომდინარე, რომ ეს სხვანაირად არის განსაზღვრული დარწმუნებული ვარ ქართული ოცნების რიგებში. აქედან გამომდინარე, თუცა ინტერესით მე ველოდები მართლა, რომელი ჩვენი კოლეგა იქნება მეორე პარლამენტში ყველა ვარიანტში, ამ ვისა აქ გარანტირებულ ძირითად შემადგენლობაში გარანტირებული ადგილი პირველი ოცეულის მიხედვით, ეს რაღაცა მე მგონი შიდა თამაშსაც კი წააგავს, რომ აი ხალხი შიგნით ვის ელოდებიან, მათ შორის შიგნით როგორ გადააწყდება ძალთა იერარქია, ქართული ოცნების გულშემატკივრები ალბათ ამ მიმართულებით. კი, ამაზე უფრო მეტი თქოს ალბათ გეკითხვები. და დაინტერესებთ ეს ღონისძიება, მაგრამ შინაარსობრივად ქართული ოცნების კამპანიაში რო ის რო თუ რა უნდა ქართული ოცნებას და ვინ არის ქართული ოცნების რეალური მართველი, ამ თვალსაზრისით მე მგონი არაფრის მომცემი არ არის და ის ინტერესი, რასაც აი თქვენ გულისხმობთ, იმ ინტერესით არა, სხვა ინტერესით არის საინტერესო, ასე მგონი. კი ბატონო, აქ მაქვს კითხვა, წინასწარ არის ცნობილიო, რას იზამს ქართული ოცნება, არ მალავს ივანიშვილი, რას აპირებს არჩევნების შემდგომ? ერთი რომ აკრძალავს ყველას, ვინც ნერვებს უშლის და ამთავრებს პოლიტიკურ პარტიებს და მეორე აგენტებად ჩამოაყალიბებს რაღაც კასტას, ვინც მისი წინააღმდეგია და მას აკრიტიკებს ან იკვლევს მის საქმიანობას და მისი დაქვემდებარებული ადამიანების, იქნება ეს კორუფციული გარიგებები თუ ასე შემდგომ. მოკლედ, ცნობილია წინასწარ, რას იზამს ეს კაცი, ამისთვის ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობაო პირდაპირ ამბობს. კოალიცია ცვლილებებისთვის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი, მათ ქონდათ ასეთი ინიციატივა, წინასწარ შევთანხმდეთო ოპოზიციაში მყოფი პარტიები, რომ არ შევუქმნით მთავრობას ივანიშვილს, არ ვითანამშრომლებთ მასთან. რას ფიქრობთ ამ ინიციატივაზე? Ну, პირველი ქართული ოცნების ტაქტიკით დავიწყებ. Да. ჩემი აზრით, ქართულმა ოცნებამ ვერ ახსნა, რაში ჭირდებოდა საკონსტიტუციო უმრავლესობა. ანუ ქართულ ხალხს ხოვა ისეთი რაღაცა, რისი ახსნაც და დასაბუთებაც ვერ შეძლო. იქიდან გამომდინარე, რომ ნაცების დასამთავრებლად საკონსტიტუციო უმრავლესობა ორი არგუმენტით არ ჭირდება. პირველი არგუმენტი ერთხელ გქონდა. კი ბატონო. და არ გიქნია ეს და მეორე არგუმენტი, რომ სასამართლო პროკურატურა ყველაფერის მიშაგიზის ციხეში და რა ნაცების დასრულება არ შეგიძლია. აი მართლა, რაზე ვლაპარაკობთ? ანუ ეს პირველი, მეორე აფხაზეთს ვიბრუნებთო და საკონსტიტუციო უშლის ხელსო. დაიბრუნე აფხაზეთი და ოპოზიცია ახარო ბოიკოტში იყო, ვერ შეასწრებ. ჩვენ დავიბრუნეთო, იტყვის და იმას მიაწვევა ხელს, სასაც ეთქვი, ხო ფაქტია. ერთადერთი საფრთხე ის არის, რომ შენზე ადრე შევიდეს იქ და შენზე ადრე ქონდეს თითი მიჭერილი და ამას რაღაცნაირად დააზღვევ. მესამე იყო საეკლესიო ჩანაწერი, მეოთხე იყო საეკლესიო ჩანაწერი. ეს სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება. ეკლესია გამოვიდა და თქვა, რომ არ მინდა ეს, მე თავი დამანებეთო და რაღაცა ხელოვნურად შეიყოწებული სიტყვათა ერთობლიობა გახდა საჭირო სახის შენარჩუნებისთვის. ანუ შესაბამისად, თავარი შენი პრობლემა, თავარი მათი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ფაქტობრივად საარჩევნო დაპირება არ არის მათი ლოგიკური, რას რატო ითხოვენ? კაცმა არ იცის. შესაბამისად, მიხვდნენ, რომ ეს არ გამოვიდა, არც აქვთ ამის დიდი იმედი და დაპირებების იმედზე ყოფნის ნაცვლად დადიან და ხალხის მოსყიდვით არიან დაკავებული. ეს არის მათით და ოპოზიციაში შიგნით რაღაც არეულობების და უაზრობების წახალისებით. და ამიტომაც ხდება ოპოზიციაში უსათასათასი უაზრობები. აი გუშინდელი თქვენაც ილაპარაკეთ, ერთ-ერთი მათგანია, რომ აი ჩვენ 4 კაცია, მაგალითად 4 არიან ისინიც, 4 ვარ ჩვენც. რომ და გამოვიდეთ ახლა მე სანდრო, საბო და ვახო და ხელი დავიფიცოთ რაღაცაზე, რომ ჩვენ რაღაცას ავიზამთ. და ისა რა ქვია, ვთქვათ, რომ აბა ჩვენ ისა რა ქვია, ჩვენ ვართ ნაღდი მებრძოლები ქართულ ოცნებასთან. ამ მაშინ, როდესაც არ ვიცი, თუ რამე არ შეიცვალა და ეს თუ წინასარჩენო მიშასთან ვაჭრობის ამბავი არ არის, სინამდვილეში გამოდიხარ, რომ რა შუაშია კაცო, ჩვეულებრივად მიშას ღალატის პროცესის შედეგად აკეთებ, რასაც აკეთებ. და ამას ასაღებ, რომ რაღაცა შენ ხარ თავარი მებძოლი დაუძინებელი მტერი ქართული ოცნების და სინამდვილეში მისაქმეს აკეთებ. ანუ ტელეკომპანიამ თავარი გაუთიშე მიშას ნაცმოძრაობას, რომელიც უკონდა.
ზედარჩევების წინ. შენ თვითონ იქ არაფერს არ აკეთებ, ისეც რომელს ხოცებს ემუქრება, რაღაც გიჟური შენი ხალხთან სიარულის კლიპები გადის. ამ პროცესში გამოდიხარ და ამბობ რომ იცი რა, მთავარი მებრძოლი მე ვარ, აბა დაიგინეთ, აბა დაიფიცეთო. სინამდვილეში ამითაც ხო მიშას აუდიტორიაზე მუშაობ, რომ ის ხალხი რომელსაც შენ ფიქრობდი რომ ვიზეც მუშაობ, რა ნუ ყოფილი მიშას ამომრჩევლები კიდა გადმოიბირო. ამიტომ ხოცებს აგინებ უფრო მეტად ვიდრე მიშა, იმიტომ მიშაც ხეშია და უროთ ასეთი ინტენსივობით ამას ვერ იზამს, იცი. აი ამ პროცესზე აქეთ რო სხვა სანამუსებ, რომ ამბობ რომ იცი რა, თქვენ მიცასე არ იქცევით თქვენო. მე დავახო და სანდრო და საბო ახ არ გამომდივარ და ფიცავდებთ ერთმანეთის წინაშე რომ ხოცებს არ გადავხდებით. ამას თუ არ აკეთებთო, თქვენო ხოცები იქნებითო. ეს როგორ შეიძლება სერიოზულად შევაფასო არ მესმის. ნაცვლად იმისა, რომ ახლა მართლა რა დროს 4 ნომრების გაკვრა არის, კაცო, იმაზე უნდა ფიქრობდე, როგორ შეხვიდე ნაცებში, რაღაცას გამოივაჭრო დროზე დაлагდე და ისა რა ქვია, ზედ წინ არჩევნების წინ რაღაცა ისე არ მოიქცე, რომ რასაც მე ვერ ახსნი. რო დაკარგო ხმები საერთოდ კიდე უარესი, მაგრამ და საერთოდ უარესი კი არა, მე მგონი ჯობია რომ ხმები დაკარგოს. თუ ასე იქცევი, მაშინ რა ასეთ რაღაცას გამოწევებს აყენებ შენი ყოფილთა პარტიელების მიმართ, რომ რაღაცა თითქოს შენ სხვა ხარ და ამავდროულად იგივე გინდა ხოლოდ ბიზნესს აგინებ, მიშაზე ხმალ აგინებ, იმიტომ რომ მიშაც ხეშია და ამით გინდა მიშაც ხმები წაიღო. ასე პარლამენტში შესვლა ხო ჯობია საერთოდ არ შეგიყვანოს ხალხმა. და გარეთ დარჩე და რავი ახლა გაბრაზდავი რაღაც ნაცი მიშაზე, მაგრამ მე ისე თუ არ უყვარვარ, რომ ჩემთან არც კი განიხილავს თანამშრომლობას, ისე მიშაც უნდა მიცეს ხმა. აბა რა შუაშია ეს არ აქვს. ანუ იაგო, თქვენ ახლა ძალიან დაკონკრეტდით. მიშაც თანხუბის შედეგად წარმოიქმნით. ძალიან დაკონკრეტდით კონკრეტულად ერთ კოალიციაზე, მაგრამ მოდით განვზოგადდეთ. წინასწარი შეთანხმება იმ. მაგაზე ამკითხეთ, კი ხო ხო. არა, მე კითხეთ, არა, კითხვა იყო, ვისგან მოდის ინიციატივა იმისგან დამოუკიდებლად, არის თუ არა მნიშვნელოვანი, რომ ხალხმა წინასწარი იცოდეს, ვისაც ხმას მისცემს, ის შეუქმნის თუ არა ივანიშვილს თავრობას. კითხვა ასე ჟღერს. ხალხმა ბილიონი რამე უნდა იცოდეს, ანუ მარტო ის ხوار უნდა იცოდეს, ბიზნეს შეუქმნის თუ არა თავრობას. არამედ რა უნდა ამ პარტიას ეს ხომ უნდა იცოდეს. ან მაგალითად შეიძლება თქვა რომ მარტო ერთი კითხვა იყო. ეს არ უნდა იცოდეს? ანუ კოალიცია, ან მანდატი რომელიც მიიღო ოპოზიციურად და კრიტიკულად განწყობილი საზოგადოებისგან, ის მანდატი ვისთან წავა? ანუ საბოლოოდ ვისი საქმის გასაკეთებლად ეს არ არის მნიშვნელოვანი კითხვა? სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი იცოდე რა უნდა თითოეულ პარტიას, რისი გაკეთება უნდა. მაგალითად, ანუ ასეთ პარტიები ჩვენთან ბევრი არ არის მოიხსენებად, მარტონი ვარ თამაში, რომელიც იცის რა უნდა და საჯაროდ ლაპარაკობს. თუ პარტია მიცის რა უნდა და შენ გეუბნება ამომრჩეველს, ეუბნება რომ ხალხო, მე არც ბიძინა მიყვარს, არც მიშა მიყვარს, არც ერთი მძულს, არც მეორე მძულს. მე მათი შერიგება მინდა. შესაბამისად, მათგან, აი მათი შერიგება მინდა ყველაზე მეტად. აი მე რაც მინდა ჩემ პარტიას და რაზეც ვარ ჩემს ამომრჩევლებთან და მეგობრებთან შეთანხმებული, არის ეს მაგალითად სასამართლოს გათავისუფლება, ჩვენი სტრაფი გამდიდრება, ის რომ სახელმწიფო ქონება დავირიგოთ და ხალხს გადაუნაწილოთ თანაბრად და უსასყიდლოდ და მინდა სასამართლო, სადაც რომელსაც მოსამართლეებს, შერიფებს, პროკურორებს ირჩევენ ადამიანები. ეს მინდა. და ვამბობ რომ ბიძინა მიშა რაშუაშია, კაცო, მიშა ამას რომელი მიკეთებს ამ გამარჯვებულთაგან? რომელი მომყვება ან ერთზე, ან მეორეზე, ან ორივეზე? რომელი მოყვება მაგალითად იმაზე, რომ ტეხას მოტრების გაუქმება მინდა, პრავის გაუქმება მინდა და დავც ადამიანმა რომ ერთმანეთის მანქანის დატარებას ამის მინდა. ჯარიმები რომელიც ახლა დაწერილია, ჯარიმები რომ დაწერილია ამის გაუქმება მინდა. მოდი შეხთი დავაზუსტებ, მე რომ ვიყო თქვენი ამომრჩეველი ამ საუბრის შემდგომ, გამიჩნდებოდა ასეთი კითხვა ტეკ დათვალიერებას გაუცვლით თუ არა ივანიშვილს თავრობის შექმნაში. ასეთი კითხვა დაისვა კოტებისადაც ესკოს თავმჯდომარის პრობლემის დროს და აქედანვე ცხადი არის თუ არა თქვენთვის, გაათავისუფლებს თუ არა ივანიშვილის სასამართლოს წინასწარ? მე ამიტომ უნდა იყო რომ გჯეროდეთ რომ ივანიშვილი მოსული ხელისუფლებაში ახლა სასამართლოს გაათავისუფლებს. საკმაოდ მე ამიტურად ჟღერს ამის ასე ვთქვათ ასეთი ფორმულირება. ჩემი შენიშვნა ეს არის, გააგრძელეთ, კი ბატონო. შეიძლება, შეიძლება, მაგრამ აგიხსნით, ახლა როდის არის? არის მომენტი, როდესაც ეს ნიამიტურობა გადაიქცევა სერიოზულობაში. აი მაგალითისთვის, თუ ქართველი ხალხი გადაწყვეტს, რომ მიშა და ბიძინა, როგორებიც არიან ისეთები არიან, მათის ხარდაჭერა აქვს, ხარდაჭერაც აქვს, მერთვას სიკეთეში მოახმაროთ, მაგრამ აი დანარჩენი მოღალატეებისთვის, ან ბიძინას მოღალატეებისთვის, ან მიშას მოღალატეებისთვის, ხმის მიცემა არ შეიძლება და მათაცაც მოგცემს ჩვენ. არ მოწოს მიშა ბიძინა, მაგრამ აი მოღალატეებზე ხმის მიცემას ურჩევნია, რომ ხმა ჩვენ მოგცეს და უცბად აღმოჩნდება, რომ ჩვენს გარეშე ვერც ერთი ვერ კლავს კოალიციას. კი ბატონო, აქ არის ზუსტად ჩვენ ვართ საჭირო იმისთვის, რომ ან ქოცი იყოს, ან ნაცი იყოს. ნახეთ? ეს ხო ამ შემთხვევაშია ეს კითხვა აქტუალური. რა თქმა უნდა.
Ახლა წარმოიდგინეთ, მე თქვენ ხო გოიმი ხო არ გონივართ, რომ ეს ტეხას მოტრებში გავცვალო. აი ესეც ძალაუფლება. სხვა დროს არ მევაჭრებ, ახლა რომ გამიკეთოს ტეხას მოტრები, ბიძინა მადლობას ვეთქვი, რომ გაუხმოს ტეხას მოტრები, მაგრამ თვითონ შემოიღო. როგორ უნდა მოვთხოვო ეს? მაგრამ ამ დროს ხო გოიმი არა ვარ, რომ ეს მოვითხოვო. როდესაც პირველ მეორე დაპირებად მაქვს ხალხის გამდიდრება, ანუ 90% უპატრონო ქონება როა. თანაბრად გადმონაწილება, თითო ადამიან ოჯახზე რომ მინიმუმ $100 მოდის, პირველი ეს მაქვს. ამას დამატებული მაქვს რომ ავირჩიოთ მოსამართლეები, ავირჩიოთ პროკურორები, ავირჩიოთ შერიფები. აი წარმოიდგინეთ რომ ეს არის ხალხის არჩეული. ჩაუნობლოთ ხალხის არჩეული, ზოგი ნაცია, ზოგი კოცია, ზოგი საერთო შეგისრულებთ ივანიშვილის ოცნებას, თქვენ მისცემთ თავრობის ფორმირების უფლებას არჩევნების შემდგომ. როგორ შეიძლება არ მივცე იდიოტი უნდა ვიყო, მე რომ დავიჯერო, კოცები ამას ასრულებენ, მზად არიან ამას თითი მიაჭირონ და ეს არ გავაკეთო. როგორ შეიძლება ეს? მაშინ რა უნდა ვიყო სამშობლოს მოღალატე? გასაგებია თქვენი პოზიცია, თქვენ არ გამოდის არ გავაკეთე, მაშინ როდესაც ნაცები მთავაზობენ ამას. არა, ამისთვის ვიბძვი, რომ ასეთი თანამშრომლობა მქონდეს, რაც ახლა თქვენ აღწერეთ და რასაც მე გიდასტურებ, თუ სადაც კიდევ ერთი კითხვა მოგვიწევს. კოცები მომაძლევენ ქართული ხალხის განდიდრების საშუალებას, გათავისუფლების საშუალებას, მე უნდა ვიყო მოღალატე, რომ ხელი შევუშალო პირიქით. რასაკვირველია, უნდა დავეთანხმოთ და ნაცემსაც მოუწოდეთ, რომ შევრიგდეთ ისეთი წინადადება დადეს კოცებამდე. თქვენ ასეთი ფრაზა თქვით, რომ დავიჯერო, რომ ქართული ოცნება ამას შეასრულებსო. ზუსტად აქ მოდის კითხვა, ქართული ოცნების სანდოობის ტესტი რამდენად არის თქვენთვის იმის გარანტი, რომ ქართული ოცნება ამ ყველაფერს სასამართლოს შედეგი ხო ეს არის, არჩევა არ არჩევა, სასამართლოს გაათავისუფლებს საკუთარი კლანჭებიდან და გაამდიდრებს მოქალაქეს. გამოვალ კოალიციიდან მარტივად. დაჯერების მექანიზმი რამდენად არის წინასწარ? მე ხო გითხარით, რომ ერთ შემთხვევაზეა მარტო, ჩვენ არ განმაზოგოთ დღეს, არ წარმოვიდგინოთ მაგალითი. მაგალითი წარმოვიდგინოთ მაშინ, კაზუსი დგება იმ შემთხვევისთვის, როდესაც ჩვენ არჩევნებზე მივდივართ, ქართული ხალხი ხმას არ აძლევს ნაცების და კოცების მოღალატეებს, აძლევს ქართლებს, კოცებს, ნაცებს და ჩვენ, როგორც არის რეალური პოლიტიკური სიტუაცია, და წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ გვაქვს ის ძალაუფლება, რომ ჩვენს გარეშე ესენი ვერ კრავენ კოალიციას. ჩვენ ხომ კითხეთ კოალიციას შეუკრავთ თუ არა ბიზნესს თუ? აი დამასრულებინეთ აზრი, ხო? ხო და აი წარმოიდგინეთ რომ კოალიციას ხომ კითხეთ რომ შეუქმნით თუ არა კოცებს იმ შემთხვევაში თუ ისინი აგარჩევინებენ მოსამართლეებს, პროკურორებს, პოლიციის შერიფებს და სახელმწიფო ქონებას 90% ტყეებს თავისი დინარის კალაპოტებით და რაღაც წიაღისეულით რომელსაც დღეს თვითონ ჭამენ მზად იქნებიან ხალხს გადაუნაწილონ თანაბრად და უსასყიდლოდ და უცბად შუაგზაზე გადაუნდათ ეს თუ ნაცები არ გადაიბირეს ხო მე ყოველთვის ეს ბერკეტი მექნება და ისევ ჩავუშლი ამ რაღაცას და ხო ისევ იგივე შარში აღმოჩნდებიან იმიტომ რომ თუ კოცებს ესეთი კარგ პროექტში მონაწილეობა არ უნდათ ნაცებს ხო მოუნდებათ თუ არ მოუნდებათ ქართულ ხალხს ხო მოუნდება და თუ დაიშლება მთლიანად ეს კოალიცია და ახალი არჩევნები ჩატარდება მე რა უნდა ვინერვიულო ხო ყველასთვის გასაგებია რაც მინდოდა რაში შემიჩალეს ხელი და რაში ვითხოვ ხალხის ხარდაჭერას დაასრულეთ ალბათ ხო ძალიან ცხადია თქვენი პოზიცია თქვენ არ ავლებთ წინასწარ წითელ ხაზს ვისთან ითანამშრომლებთ ვის შეუქმნით კოალიციას და წინასწარ ამბობთ ამას თქვენი ამომრჩეველი მოგისმენთ გააკეთებს დაასკვნებს. გადავიდეთ თუ დაასრულეთ ამის ფორმი ამ აზრის ფორმირება სხვა თემაზე თქვენის ნებართვით, მაგალითად წინასაარჩევნო ვითარებაზე, რაც ამ ქვეყანაში დღეს არის. დაჭერების მუქარა, მაგრამ ჩვენ ნახეთ ცემა, ადამიანების ჩამორეკვები, მუქარები, დაპატიმრებები, ბევრი რამ ნახეთ, რაღაცნაირად ტაიმაუტი აქვს ქართულ ოცნებას აღებული, თუ არ ჩავთვლით ბოლო აი რაღაც დაჭერას კონკრეტული ნაციონალური მოძრაობის წევრების, ასეთი აქტიური კამპანია იმის, რომ გიჭერთ, გცემთ და ასე შემდეგ, რაღაცნაირად შეაჩერეს ამ ეტაპზე, ელით თუ არა გამწვავებას ამ პროცესის და ოცნებას, რომლის ხელში არის ყველა რესურსი, გააკონტროლოს ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი, კრიმინალური დაჯგუფებები, სახელმწიფო ინსტიტუტი, პოლიციელები, ასე შემდგომ, სათავისოდ, რითი უგებს ოპოზიცია არჩევნებს თქვენი აზრით საბოლოო ჯამში? ჩემი აზრით ეს არჩევნები ბევრი რამით არ განსხვავდება სხვა არჩევნებებისგან. მაგალითად, იმითი, რომ ოპოზიციას ახლაც არ უნდა ერთმანეთთან საუბარი და რეგიონშია გადახვეწილი და რაღაცა თავის გიჟობებს აკეთებს. ზუსტად იგივე ნაირი პოლიტიკა აქვს მედიაში, რომ არაფერს კონკრეტულს არ ამბობს და ასე შემდეგ. ეს რაღაცნაირად ყველა არჩევნების წინ ასე იყო და ამაზე დგას ქართული ოცნების სიძლიერე. ამიტომ მაქვს მე ეჭვი, რომ ესენი ერთმანეთთან ხო არ არიან შეკრულები. მაგრამ რაც არის ცოტა განსხვავებული,
ჩვეული არის ჩემი აზრით უპრეცედენტო მოსყიდვის მასშტაბი. აქამდე მაგალითად თითო სასაფლაოზე სამ-სამი ყარაული არ ყოფილა აქტუალური არასდროს. თითო გზის კილომეტრზე ორ-ორი კაცი იმით რა ქვია მეგზევე დრო იქ რაღაცა გზა დაათვალიროს სამე პრობლემა ხო არ არის, მაგრამ გზა მაინც გაფუჭებული ამის მიუხედავად ქვეყნის უდიდეს ნაწილში. აქამდე არასდროს არ ყოფილა. იმაზე რა ქვია სკოლის ბიბლიოთეკებში სამი თანამშრომლები აქამდე არ ყოლიათ პირობითად. ხო ხტებით, ანუ სხვაგან მიდის საერთოდ. ანუ ეს არის წინასწარ მოსყიდული ადამიანები გაფორმებული აქტივი, ამას ამბობთ მაყურებელმა რომ კარგად გაიგოს, ხო? ამას ამბობთ რომ აქტივი რომლებიც დიახ, რა თქმა უნდა, ამის გარდა სხვა და სხვა. დიახ. კი, და ამის გარდა სხვა და სხვა მაგალითად მოსყიდვის ფორმები, ასევე მაგალითად პირველად უპრეცედენტოდ ამ არჩევნების ისტორიაში ჩემი დაკვირვებით ხდება, როდესაც ეს სადღაც რო ჩადიხართ, ჩვენ მაგალითად რაჭაში ჩავედით, კარგო ჯახში დაკპატიჟეს მხარდამჭერებმა, რა შეხვედრა გქონდა, სადაც ადამიანები უნდა მოსულიყვნენ და ფაქტობრივად აი ყველა თითქმის ყველა მონაწილესთან, ვინც მოვიდა და ვინც არ მოვიდა იმასთანაც, ვიღაცამ დარეკა, უთხრა რომ შენ აქ მუშაობ, იქ მუშაობ, დახმარებაზე ხარ, სადღაც ხარ. ამიტომ არ გინდა პოლიტიკური აქტივობები რაღაცე. კარგი ჩევაგაცა, შეიძლება ვიღაცამ რაციონალური იმ გაგებით, მაგრამ პირ რაღაცნაირად ხო ხვდებით რომ რაღაცა გარემო, ქართული ოცნება ერთი მხრივ რაღაცა კლანჭებს უჭერს ამ პოლიტიკურ აქტივობებს და მათ დაკვირვებას და მათ კონტროლს ცდილობს და მეორე ნაწილში ფულით უხვა დაჯილდოვებს ვინც ამაში არ შეყობს თავს რაღაცნაირად. აი ჩემი აზრით წელს ყველაზე აქტუალური მაინც მოსყიდვის ნაწილია, თორე ასეთი ტიპის ძალადობები და ჩხუბი და მუშტიკრივი როგორ წესი ყველა არჩევნებში წიხდებოდა ამ ქვეყანაში. მომავალში რას იზამენ? მე მგონია რომ საერთოდ ეს დაპირება რომ ჩვენ მათებს დავიჭერთ გავასამართლოთ ასე შემდეგ არის თავის მერე თავის რომ არაფერი არ შეასრულო დაპირება რომ არ ხოდეს გაცემული იმის ახსნა, იმიტომ რომ თქვა რომ რა ვიცი არ მომეცი საკონსტიტუციო უმრავლესობა და აი ვერ შვები დაპირებას ვერ ვასრულებ. მაშინ როდესაც ქონდა კიდეც და ახლა შეიძლება შეასრულო. კი ბატონო, იაგო ხვიჩია იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ამისთვის. ზოგადად პროცესზე რა სიტყვი, რამდენად არჩევნებამდე 46 დღე დარჩა, რამდენად არის, რამდენად იგრძნობა, რომ მართლაც გადამწყვეტი არჩევნებია, როგორც ზურაბიშვილი ამბობს, ეგზისტენციალური არჩევნები, ან რუსეთის მსახურებაში დავბრუნდებით, ან ჩვენ ევროპულ ბედს გავყვებით, ეს ციტატაა მისი დღევანდელი დღეს გასაჯაროებული ინტერვიუდან. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. Ну, ზოგადად იმ შეფასებაში, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია, სადაც ფაქტობრივად ბევრი რამე წყდება და დევს სასწორზე, შეუძლებელია ვინმე არ დაეთანხმო. მაგრამ ასევე რთულია დაეთანხმო ვინმე იმაში, რომ ვინმე თქვას, რომ აი ჩვენ ახლაც ისე ვიქცევით, რომ თითქოს მართლა ასე გჯერა. მე მგონი ამისი არავის არ ეტყობა ბოლომდე ამის სერიოზულობის. იმიტომ რომ თუ ამის მართლა გჯერა, შენ ხო სხვანაირად უნდა იქცეოდე. აი როგორ უნდა იქცეოდეს ამაში დარწმუნე, რომ ანუ ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალებს თუ ზოგადად ყველა მთელ პოლიტიკურ კლასს არ ეტყობათ ამ ტიპის სერიოზული არჩევნების მონაწილეები რომ არიან? არა, რა თქმა უნდა, რა ეტყობათ, ანუ ფიზიკურად რა ეტყობათ, აი მაგალითად რა ნაბიჯები გადაიდგა იმისთვის, რომ ძალები გაერთიანდეს. თუ პირობითად, რა ვიფიქროთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნებია. მაგალითისთვის თუ შენ მართლა გგონია რომ ისა რა ქვია ახლა რუსები გმართავენ და რაღაც ბოლო დრო არის ამისი რომ კიდე უფრო მეტად რო არ ჩავეხუტოთ რუსებს ისა რა ქვია ამისთვის ნაბიჯებს დგამ მართლა გინდა ეს და ამას აკეთებ ამისთვის ხო მაშინ ხო არ უნდა ებძოდე იმ პოლიტიკურ ძალებს რომელსაც შანსი აქვს რომ ქართული ოცნების ხმები წამოიღოს ანუ მათი ელექტორები და ჩვენ მაგალითად ანუ ჩვენ რამდენ არ შევართ, მაგალითად თავარზე ხო დაბლოკილი ვართ. Ну, ფორმულასთან ახლა ბოლო პერიოდზე ვერ გამოღების შანსი შეიძლება ის მაგალითად კახარიაზე მსმენია, რომ ამ გუნდს. თუნდაც, კი ბატონო, თუნდაც, მაგრამ კახარიას ფოსების შეფასებით. კი, კახარიასაც შეიძლება რაღაცა ტიპის ასეთი ხმები კონდეს, მაგრამ მოგეხსენებათ, რომ კახარი არაფერს არ ლაპარაკობს, ანუ უბრალოდ საერთოდ არაფერს არავის არ პირდება. თილობს იმას, რომ თავის დროზე პრემიერობის დროს რო ხმები გადმოყვა ქართული ოცნებიდან, ის შეინარჩუნოს და ფიზიკურად ახალს არაფერს არ ამატებს ამას, საჯაროდ არ ლაპარაკობს მაგალითად იმაზე, თუ რას ნიშნავს ქართული ოცნების პრემიერ-მინისტრი, როგორ იმართება ქართული ოცნება შიგნიდან, რას ნიშნავს არაფორმალური მართველობა, რა იყო ბიძინა ივანიშვილის როლი ამ ყველაფერში, ვინ რა შეიძლება სამზარეულოზე მეტი ინფორმაცია მიეწოდო სამომრჩეველს? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ გინ მას არ უნდა ის დღემდე ელოდება, როდის დაუძახებს ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ ჩემი აზრით ეს უკვე გვიანია, ანუ ქართულ ბიძინა ივანიშვილს მიშასგან განსხვავებული სტილი აქვს.
მაგალითად მიშას პრობლემა არ აქვს ღალატზე. Რამდენ ადამიანს უღალატია მიშასთვის და რამდენი დაბრუნებულა უკან. მიშას უყვარს პროცესი, როდესაც მას უბრუნდებიან მოღალატეები. Მაგრამ ბიძინა ასეთი ადამიანი არ არის შინაარსობრივად. ის არ იბრუნებს მოღალატეებს. შესაბამისად გახარია თავისი შინაარსით. Რაღაცნაირად არის აქეთ ამ ხარეს გადმოსული და ის ბარემ ბოლომდე უნდა შეუერთდეს ნაცებს თავისი შინაარსით. იქიდან გამომდინარე რომ სხვა გზა მაინც არ არსებობს, არც სხვა იდეა არ გააჩნია და იქიდან რატომ სახავთ ასე ქართულ პოლიტიკას, რომ ოცნების და ნაცების გარდა სხვა გზა არ არსებობს? ჩვენ ვართ მესამე გირჩი და მეტი არავინ არ არსებობს. ანუ ვის რა უნდა სხვას განსხვავებული? მაგალითად რაც უნდა ნაცებს, ის უნდა ნაცების პროქსებს. ანუ უბრალოდ რაღაცნაირად მიშაზე არიან გაბრაზებული ახლა, ან ფულზე ვაჭრებიან, ან ადგილებზე, ან ასე შემდეგ. გახარია მიშე ნაცების პროქსია? იცით როგორ არის, გახარია ნაცების პროქსი კი არ არის, ზუსტად რომ წარმოგადგენინოთ, ნახეთ. იცი, ბევრჯერ გითქვამთ რაღაც ფორმულით, როგორ გამოყავთ, რომ ოცნება ნაციონალური მოძრაობა და თქვენ ხართ. დაბა ვინ არის სხვა? გახარია ვინ არის მაგალითად? რამე განსაკუთრებული უნდა გახარიას, ანუ რამე სხვა უნდა პირობითად. გახარი არის ადამიანი, რომელიც მოღალატეთ არის შერარცხული ქართული ოცნების მიერ. ისევე როგორც აი დანარჩენი ახალი მაგალითად ქართული ოცნების წარმოდგენით პოლიტიკოსებზე შეიძლება პოლიტიკოსების მომავალი იგებოდეს. ვინმე გამოვიდა და თქვა რომ დაჯდა ბიძინა ივანიშვილთან, ვინმე ან არგუმენტებს რაც იმ კაცმა თქვა, რომ რატო თulis მოღალატეთ, ვინმე რამე უპასუხა? შინაარსობრივად. ხო რა ეს არაფერი არ უპასუხი, არც ახალი არაფერი არ უნდა. ანუ წარმოიდგინეთ, არსებობს ქართული პოლიტიკური სპექტრი ასე: ქოცები, ნაცები, ქოც მოღალატეები, ნაც მოღალატეები. და ჩვენ და ჩვენ გვინდა რომ არავინ არ იყოს მოღალატე. ნაცებიდან წასული და ნაცებიდან წასული ასეთ ფორმულირება თქვენთვის: ქოც მოღალატეები, ნაც მოღალატეები და თქვენ. აბა რას ქვია? მაგალითისთვის რომ წარმოგადგენინოთ, ბიზნეს თვალით შევხედოთ, ერთად დავივიწყოთ რომ დიანა და იაგო ვარ. თქვენგან წასული ადამიანი გირჩ მოღალატეა? Ну, каргат ро арвафасებთ, ხო იცით, უბრალოდ ამ შემთხვევაში მე ჩვენ მიშაზე და ბიზნესზე ვსაუბრობთ და ის ხალხი ხო ნაცებს არფებს ხმას ამ წუთას. თორე, აბა როგორ ახლა მესამე ადგილზე გასული პარტია დაშალე, აუხსნევა წახვედი. თავისუფლების იდეა მიატოვე ისე, რომ ბოლოს აგერ გვარამიასთან ხარ, პირობითად. ანუ, რა ვიცი, ხა სიტყვა ღალატი შეიძლება არ გინდოდეს თქვა, ან არ მოგწონდეს, ან ასე შემდეგ, მაგრამ შინაარსობრივად, რომ შენ იმედი აქვს ადამიანებს და შენ უბრალოდ სხვა ბანაკში გადახტები. ეს ხო სამივე შემთხვევაში იგივე არის. ანუ ზურაჯაფა და დააზიანე შენი გუნდი. ანუ მასაც ასე უბრალოდ ეხლა თავს იკავებთ რომ მოღალატე უთხრათ, თორემ ასეთ ქოც მოღალატეები, ნაც მოღალატეები, გირჩ მოღალატეები, ასეთი კლასიფიკაცია გქონდათ. თუნდაც ასე იყოს არ არის პრობლემა. ზოგადად როც წარმოიდგინოთ, საბოლოო ჯამში ყველა მიშას უღალატა და მიშასთან უნდა დაბრუნდნენ. ანუ მიშას ღალატის შედეგად აღმოცენებული პარტიები, ქოცების ღალატის შედეგად აღმოცენებული პარტიები. და ჩვენ ვეუბნებით ადამიანებს, რომ ხმა თუ ნაცი ხარ, მიეცი ნაც, თუ ქოცი ხარ, მიეცი ქოც და იმის გამო, რომ ქოცებმა გაგაბრაზეს და ან ნაცებმა გაგაბრაზეს, ქოც მოღალატებს და ნაც მოღალატებს კი არ მიეცი ხმა, მიეცი მათგან განსხვავებულს, იმიტომ რომ თუ მართლა სერიოზულად გაგაბრაზა ამ ხალხმა, მაგათ პროქსებს რო ხმის მიეცი. ნახეთ, ასეთი იდეა ქონდათ გუშინ კოალიციას ცვლილებებისთვის, რომ ყველა პოლიტიკოსმა, პარტიამ, სიის წევრმა ხელი მოაწეროს დოკუმენტს, რომ გამარჯვების შემთხვევაში, პარლამენტში შესვლის შემთხვევაში არ მიეხმარება გამარჯვების არა, მაგრამ ნუ აი თქვა თუ ზღვარზე ავითარება, არ მიეხმარება ოცნებას მთავრობის შექმნაში. აი ამ იდეასთან დაკავშირებით როგორია თქვენი ხედვა? ეს არის იდეა იმ იდეის გაგრძელების, რომ ამ პარტიაში ერთმანეთს არენდობიან. აი წარმოგიდგენიათ რომ ჩვენ გამოვიდეთ. ჩვენ ვენდობით ერთმანეთს, მაგრამ სხვებისთვის, საზოგადოებისთვის, საზოგადოება რომ მეტი ნდობა ქონდეს პოლიტიკური კლასის. პარტიას ყავს ორი თავმჯდომარე და ორივეს ხელმოწერა ჭირდება ცესკოში რომ წერილი შეიტანონ. იქიდან გამომდინარე რომ ერთმანეთს არენდობიან. ამის შემდეგი გაგრძელება ის არის რომ მოდი დავიფიცოთ რომ არ გადავხდებით ქოცებისკენ და თქვენ ხო გაგიკვირდებოდათ მე ვახო სანდრო და საბო რო გამოსულიყავით და რაღაცა ფიცი დაგვეწერა ჩვენი რომ არ გადავხდებით ქოცებთან ხო გაგიკვირდებოდა? ჩვენო არ გვეხებაო ესეც თქვენს ახლა ჩვენო ისეთი ლიდერები ყავს ციხე გამოვლილი მდგრადი მეტყა. შენ რატო აწერ ხელს? ანუ თუ შენ არ გიხება შენ რატო აწერ? ნუ ტონს ვაძლევთო პროცესს. კი ბატონო, მაგრამ ჩვენ მაგალითად არ გვჭირდება ასეთ ტონის მიცემა. ჩვენ პირიქით ვამბობთ რომ ქართველ ხალხს ეუბნებით რომ ხალხო გული გწდება რომ ეს ხალხი იმიტომ რომ ცოტანი ვართ ჩვენთან არ თანამშრომლობს. ჩვენ გვინდათ რომ დავჭirdეთ ქოცებსაც და ნაცებსაც სათანამშრომლოდ. ზოგადად იდეალური იქნება რომ ამ პარლამენტში მოხდეს სამი პარტია, ქოცები, ნაცები და ჩვენ, ისე რომ ამ ორს არც ერთს არ ქონდეს უმრავლესობა და ჩვენზე იყოს დამოკიდებული საბოლოო. და რას თქვენ საიწახვიდოდით თქვენ? ბატონო? საიწახვიდოდით. ხო, ახლა ეს კარგი ჩათვალეთ რომ ორივე თანაბრად დაკვირდებოდათ. არა, რას ლაპარაკობთ? ჩვენ ახლა თი გულუბრყვილო ხალხი ხარ, ვართ რომ ამას დაკვირდეს და ეგ ეგრევე დავიჯეროთ.
ეგ არაფერ შუაში არ არის. უნდა ამისთვის სათანადო გარანტიების მოძება არ არის პრობლემა. თავარი არის პრობლემა არის შინაარსი. ჩვენ ისეთი ტიპის შეთანხმებას ვითხოვთ, რომელიც არავის არ აწყობს. მაგალითისთვის გეტყვით ახლავე. იაგო, ჩათვალეთ რომ ორივე თანაბარ პირობას გთავაზობთ. გეტყვით ახლავე. ასე დროს როგორი მოქმედებით? ნახეთ, ჩავთვალოთ რომ ორივე მე არ ვფიქრობ რომ თქვენ გიჭირთ ხოლმე მათ შორის არაპოპულარული პოზიციის გახმოვანება. ნუ არ გიჭირთ. ამიტომ გეკითხებით. თანაბარს რას ნიშნავს? ანუ ჯერ ის რაღაც პირობები გაქვთ მაგალითად და ორივე თანაბრად კვირდება. ხო, მაგრამ ხო და ჩამოთვალოთ რა პირობებზია საუბარი. იცის მაყურებელმა, მე მგონი ამასობაში გითქვამთ ბევრჯერ, ეს არის რაღაც ქონების განკერძოვება და სასამართლოს გათავისუფლება. სასამართლოს გათავისუფლება. ანუ თქვენ წარმოგიდგენიათ ახლა რომ პირობითად, ანუ ქართული ოცნება თანხმდება იმაზე რომ სასამართლო გათავისუფლდეს, არჩევითი მოსამართლეები იყოს, არჩევითი შერიფები იყოს, პოლიციის, არჩევითი პროკურორები იყოს. ის ახლა მთავრობის შენარჩუნება, მთავრობის ჩამოყალიბება ისე უნდა რომ თანხდება. ფოცები თავაზობენ და მეორე თავაზობენ გამდიდრებას, რომ უპატრონო ქონება გადავანაწილოთ ქართულ ხალხზე თანაბრად და თვით ოჯახი მინიმუმ 100000 დოლარს ღებულობს. ფოცებზე მეტი მოსყიდვის საშუალებაა სინამდვილეში, დენი ქონება გვაქვს უპატრონოდ მიგდებული. ამას აკეთებენ ფოცები მზათვართო იძახიან. დიახ. მე რა უნდა გავაკეთო? ნაცემებს თავაზობენ ამას. პირობითად. ნაცებიც ამბობენ რომ ისე გვინდა რომ ოპოზიციური მთავრობა იყოს რომ გავაკეთოთ ეს. შემოგვაქვს კანონპროექტი და ორივე მიაჭიროს მწვანეს ხელი სასამართლოს გათავისუფლებასაც. ქონების დარიგება. ძალიან ზოგადია სასამართლოს გათავისუფლება, მაგრამ ალბათ კი ბატონო. რომელმაც უნდა შემოთავაზოს? მე უარს არ ცედა მწვანეს რომ გამომიტანს პარლამენტში თითის მისაჭერად. ორივე აჭერს მწვანეს შემდეგ. რავი, მაშინ ჩათვალეთ რომ ცხოვრობ ბევრად უკეთეს საქართველოში. სადაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს სინამდვილეში, ვინ არის ქვეყნის მართველი და სასამართლო თავისუფალია, ხალხი მდიდარია. ნებაც სჭირდება კანონის დონეზე ამის დარეგულირებას, მაგრამ კანონის დონეზე, მაგას თქვენ ხო გვითხარით, რომ ვინ აკეთებს ამას? ვინც მეტყვის პირველი, იმისკენ მივდივარ. ვინც მეტყვის ისე რომ ეს დავიჯერო. ანუ თქვენთვის თანაბარი შესაძლებლობა არსებობს კონკრეტული თემაზე მორიგების პირობებში, რომ შეუქმნათ თავრობა ოცნებასაც და ნაციონალურ მოძრაობასაც. რომელი ჯობია? თქვენ ხო ვერ მეტყვით რომ რომელი ჯობია ქოცები თუ ნაცები? მე ამას ვერ გეუბნები. მე არ გეუბნები. მაგრამ მე გეუბნები ჩემს კითხვებს. თქვენთვის ქეხებზე მკიდია ვინ როგორია? თქვენთვისაც არც ერთ ანუ ერთი და იგივეა თქვენთვისაც ორივე. რა, ერთი და იგივე კი არა, შეიძლება ძალიან განსხვავებულები არიან ხასიათებით, როგორც გითხარით მიშა და ბიძინა, მაგრამ მე რო გითხრათ, რომ ჩემი დაბოკიდებულები, ჩემი დობები, მე ვერ გავაკეთებ განსხვავებას, ქოცები ჯობია თუ ნაცები. ამიტომ რა განსხვავებას შეიძლება გავაკეთო? მხოლოდ შეიძლება გავაკეთო იმ თემებთან დაკავშირებით რაღაც თვალსაზრისით, რომელიც მე მაინტერესებს. ამ თემასთან დაკავშირებით, ანუ ორ ერთნაირ ადამიანს, სხვადასხვა ხასიათების, სხვადასხვა დამოკიდებულების, სხვადასხვა წარსულის, სხვადასხვა რაღაცის ადამიანს, მაგრამ ჩემი პოლიტიკური დამოკიდებულებით, რომ არც ერთს არ მინდა კონდეს ერთპიროვნული მართლობა. ამ დამოკიდებულებით ამას განსხვავება არ აქვს, მაგრამ მნიშვნელობა აქვს იმას, რომ რომელი მოდის იმაზე, რაც მე მინდა, ძალაუფლების ვერტიკალის დაშლაზე. და ნეტა ისე მოხდეს, რომ ქართული ოცნება და ნაცები კონკურსი ხონდეთ მოწყობილი, ჩვენ მქონდეს კონკურსი მოწყობილი, ხოცებს უკმაყოფილებთ ამ მოთხოვნას. თუ ნაცებთან ერთად ვაკეთებთ და რასაც გავაკეთებთ, იქნება რომ მაგათთან ერთად გავაკეთებთ. ერთი თუ მეტყვის მეორეს შემოყვანას მოვითხოვ ამ საქმეში, რომ ერთად გავაკეთოთ ასეთი ძირეული რეფორმა და მტრობა დავამთავროთ. მტრობის დამთავრება საბოლოო ჯამში იქნება ჩემი საბოლოო მიზანი. თუ ჩვენ გვინდა რამე ეშველოს ამ ქვეყანას, ჩვენ ამ კონსენსუსს, რომელსაც მივახწევთ იმ შემთხვევაში, რომ ჩვენი თავრობაში მოსვლა ჭირდება ვინმეს, ამ რაღაცებთან ერთად რაც გითხარით, აუცილებელი მოთხოვნა იქნება მტრობის დასრულება, იმიტომ რომ თუ ერთმანეთს ვმტრობთ და ჩასაფრებულები ვართ, ეგეთი გრანდიოზული პროექტები, რასაც ახლა მე ვყვები, არ გამოვა. აქ ქოცებით საჭიროა, ნაცებით საჭიროა, მაგრამ აი ეს პატარა ღალატი შედეგად შექმნილი პარტიები რო არის, ვიღაცას რო უღალატეს, თან ბევრჯერ რო აქვს თითოზე ნაღალატები. აი ეგ ხალხი, ქართულ ხალხს ხოვდი რომ საერთოდ არ იყოს პარლამენტში, იმიტომ რომ სულ ხელშეგვიშლიან. სულ გაბლარავენ სიტუაციას. სულ შექმნიან ილუზიას, თითქოს დამოუკიდებელი პარტიები არიან, მაგრამ ის რო შენ ბიძინას უღალატე, ან ის რო შენ მიშას უღალატე, შენ განსხვავებულა სხვა სამეს კი არ ხდის. შეიძლება ბიძინას თუ უღალატე, შენი ადგილი მიშასთან არის. მიშას თუ უღალატე, ბიძინასთან მაინც არ არის შენი ადგილი რაღაცნაირად. ამ გაგებით, მაინც მიშასთან არის შენი ადგილი, იმიტომ რომ მიშა იაგო, შეუძლია გაპატიოს ღალატი, ასე იქცეოდა. კი ბატონო, მე არ ვერ ვხედავე ხა ასეთ მო ძალიან არ გაგყვებით ხლა ამ განხილვაში უფრო მეტად, იმიტომ რომ ვერ ვხედავ ასეთ მოცემულობას, რომ მხოლოდ თქვენ სამი შედიხართ პარლამენტში. არა, შეესწრო მე ეგ არ მითქვამს. მე გამდიოთ, მე ვთქვი, არსებობს სამი პარტია. კი, მესმის, მაგრამ ხოცები, ნაცები, გირჩები. ყველაზე ნაკლები. თქვენ რა დამისახელოთ მეოთხე და მეხუთე? იაგო, ყველაზე ნაკლები. ყველა კლევით, ყველაზე ნაკლები შანსი
თქვენ გაქვთ, ხო? მის თან შედარებით. ნუ აი ნაკლები გორა მაქვს ყველასთან შედარებით. არა, ნახეთ, ატრიო თალიანსთან შედარებით. არა, არა, რას გულისხმობ? აი ამ თავარ ცენტრებთან, ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა, ლელო, ახალი, გახარიას პარტია. ახარია ესენი თავარ ცენტრები. ვინ თქვა რომ ესენი თავარ ცენტრები არიან? რეიტინგებით, ყველა პოლიტიკური კვლევებით ოცნება, შემდეგ ნაციონალური მოძრაობა, შემდეგ მოდის, თქვა ახალი ზოგან, ლელო, გახარიას გუნდი, ზოგან. აი, რა ცენტრი აზრს არ ამბობს ხალხი? თელს ამდენ ეთერს სარეკლამო დროს ყველაფერს ხარჯავენ იმაში, რომ ხმამაღლა იყვირონ არავინ არ ვართო. ან რაღაცა მის კონდეთ, რა ქვია, იპრანჭებოდნენ, მაგრამ სათქმელს რაუნდად გარკვევენ თავის ამომრჩეველთან. იაგო, გარკვევენ ისინი თავის ცენტრები მით უმეტეს როგორ არიან. ასეთ კრიტერიუმი არსებობს, მაგალითად, ახალის ცენტრად გამოცხადების. რა ვისი ცენტრია რაუნდა? არ ვიცი, კოალიცია დაირქვეს და კოალიცია ბლოკები აკრძალულია და დაირქვეს. ახალი პოლიტიკური ცენტრი ქვია 2016 წლიდან. დაგგმეთ გიჭირა ახალი პოლიტიკური ცენტრი? მაგრამ ეს ჩვენ ხო ამის გამო თქვენ ხო ჩვენ ცენტრად არ გვაცხადებთ, რომ ქვია სახელი. ამ ხალხს რა კრიტერიუმი აქვს იმისთვის, რომ ცენტრი ერქვას ხო? ნაცები კი ბატონო. ხოცე ერთი პარტია რახან არ არის და კიდევ რამდენიმეს გაერთიანება და რახან ბლოკები არ არის კანონით გათვალისწინებული, ყველაზე ეს ვთქვათ ოპტიმალური რომ მიხვდეთ ვიზე ვლაპარაკობთ, ცენტრი ძლიერი საქართველოს პოლიტიკა. თქვენ დაიმახსოვრეთ, ეგენი თუ არ გაერთიანდნენ, ვერც ლელო, ვერც გახარია, ვერც ახლები, ბარიერს ვერ გადალახავენ. ამიტომ მინიმუმ ლელო და გახარია უნდა გაერთიანდეს და ახლები უნდა დაუბრუნდნენ ნაცებს. იმ თუ რო არ ქონდეთ მოღალატის სახელი, წინას არჩევნოთ, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ამ ქვეყანაში ხალხი მეგონი სულელი არ არის და როცა ვერ ხვდები რა განსხვავებაა მიშას და გვარამიას შორის, გვარამიას არ აირჩევ, ჩემი აზრით. იმიტომ რომ არც არაფერი განსხვავებული მიშასგან არ უნდა, უბრალოდ შექმნილი არის იმისთვის, რომ მიშა დაასუსტოს. ყველა არჩევნების წინ მოგეხსენებათ, მიშას ღალატობდნენ. ახლა ამ გაერთიანებებში თქვენ ვერანაირ განსხვავებას ვერ პოულობთ? რომელ განსხვავებულ გაერთიანებებში? თუნდაც პერსონალურ ფაქტორს განსხვავებს. აი ამ ცენტრებში კოალიციებში. არა, დარწმუნებული ვარ, ხაზარაძე განსხვავებული ადამიანია, გვარამია განსხვავებული ადამიანია, ის რა ქვია, გახარია განსხვავებული ადამიანია. უბრალოდ ეს ხარაფერს ამნიშნავს. ანუ ჩვენ გვაქვს საუბარი იმაზე, პოლიტიკური მიზანი ვის რა აქვს? და პოლიტიკური მიზანი როგორ სახელმწიფო ქვეყანაში ვიცხოვრებთ, ყველას აქვს რომ მე ვიქნები უფროსი. ეს არის ანტიპოლიტიკური მიზანი. სხვა რამე პოლიტიკური მიზანი ამათ არ გააჩნიათ. ხო და შესაბამისად ამათ როგორ განვასხვაოთ? ოცნებას რა მიზანი აქვს? ოცნებას გაგზელება იმისთვისაც არის. გაგზელება რასაც არის, ის ქვეყანას თავზე აზის, ჭამს, კარგად არის და უნდა ამის გაგზელება. ძალიან პრაგმატული მიზანია ოცნება. წინა საარჩევნო არჩევნებისგან რა მოლოდინი გაქვს ზოგადად, როგორი იქნება ეს არჩევნები, რომელზეც მუდმივად გვესმის ყველა არჩევნები ზოგადად, მართლაც არის რაღაც განვითარების დემოკრატიის ტესტი, მაგრამ ამ არჩევნების მიმართ განსაკუთრებული ყურადღება ის ბევრ ამეზეა მიბმული. თქვენ როგორ უყურებთ ამ პროცესს? მე ვნახე თქვენი ერთ-ერთი ბოლო კომენტარი, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციების ეს ვთქვათ და მათ როლს არჩევნო პროცესში ალმაცერად უყურებთ. ალმაცერად მაინც შეკითხვა არის NGO-ების როლს როგორ უყურებ ამ პროცესში? ნუ საფუძველი არ მაქვს ზოგადად. მე საერთოდ არ მიყვარს ადამიანების კრიტიკა, მათზე ცუდი ლაპარაკი, მაგრამ აი საფუძველი არ მაქვს, რომ მოვინდომო, კარგი რო ვთქვა. დიახ. არ იქცეოდნენ ეს ხალხი ისე კარგად, რომ მე ეს შევაფასო. ორი წელიწადში ხო გახსოვთ, NGO-ები რო თავრობა დაგვიკომპლექტეს და 100 კაცი 1000 კაციანი მიტინგი რო დაშალეს თბილისში, ხო გახსოვთ ეს? ასევე ხო გახსოვთ ახლა აქციებს რა უქნეს? აი ეს ხალხი რო გასულწავს როგორ დააკვირდნენ აქციებს და მე ბოდიშებს რო იხდნენ და დირექტორებს მოხსნეს, ხო გახსოვთ? ხო ახლა ვიღაცა რომ მეკითხება თქვენ ჯერათ რომ NGO-ები კარგად დააკვირდებიან, ყველაფერს კარგად იქნება. ჩემი პასუხი არის რომ მე მინდა რომ კარგად იყოს, მაგრამ წინარე ისტორია მაჩვენებს განსხვავებას, განსხვავებულ დამოკიდებულებას, განსხვავებულ ფაქტებს. შესაბამისად თავის მოტყუება არ მინდა. და მინდა ვთქვა, რომ ამ ხალხის იმედი არ მაქვს, ჩემი თავის იმედი მაქვს, ჩემი მეგობრების იმედი მაქვს, ქართველი ხალხის იმედი მაქვს, რომ დაინახავს აი საყოველთაო სიყალბეს, რომ ყველა იტყუება, ყველა რაღაცა სიგიჟეს ამბობს და გაბრაზებულზე 36-ს გააფერადებს. პოლიტიკურ კლასში არავინ არ მოგწონთ, არავის არენდობით, მესმის თქვენ ამომრჩეველი არ ხართ და ასეთი თქვენგან არ არის. არასამთავრობო სექტორშიც ასევე, მოკლედ ძალიან ეს თქო თუ არასანდოველზე ხარ. არა, არასანდოველი რა, არა, თქვენ ჩვენთან რო არასამთავრობო სექტორს ეძახიან, იმათი ნაწილი უბრალოდ არის
არ შემდგარი ნაცები, იმიტომ რომ ეშინოდათ, უბრალოდ თავის დროზე წასულიყვნენ პოლიტიკაში და ოპოზიციაში და სხვადასხვა მოტივებით ეს თავი ჯერ გადადგეს, მაგრამ თავისი ქმედებებით, თავისი შინაარსით ეს ხალხი სულიყვნენ აქტივისტები. ან თვითონ დადიოდნენ პოლიტიკოსების ჭკუაზე, ან პოლიტიკოსები დაყავდათ თავიანთ ჭკუაზე. ჭკუას სამბრეში არც ეც არ ქონდა, არც ეს და არც მეორეს. როცა თქვენ მიდიხართ ამ ხალხს ელაპარაკებით საღაზრზე, როცა ჩვენ მაგალითად ვითხოვდით დებატებს მათთან, სხვასთანაც, რომ ვეტინგზე რომ გაიძახით რაღაცას, მოდი დავჯდეთ რა, ავხსნათ რა გინდათ. რომ ამბობდით რომ მოდი დავჯდეთ. ვეტინგი ყოფილა ვეტინგზე, თქვენთან არ იყო უშუალოდ? არც ერთი საქმე არ ყოფილა, სადაც ვეტინგს კრიტიკულად გავარჩევდით და განსხვავებულ პოზიციას არ არის, რომ ყველა ერთაზე ვართ და მოდი ვეტინგს გავუმარჯო სადღეგრძელობის თქმა. არამედ მართლა რომ დავჯდებოდით, იმ მიზანს მიაღწევთ, მივაღწევთ რა მიტინგით, რაც ვეტინგი. ეს ოპოზიციის შიგნითაც იყო სხვადასხვა აზრი, ახარიები საერთოდ მხარი არ დაუჭირეს. რაზე ჩამოყალიბდა ოპოზიციას, როგორი სასამართლო უნდა დღეს რომ მართლა მოიგონ, ვინმე მიციის? ეს არავინ არის? უწერიათ პროგრამებში? რო რა უწერიათ პროგრამებში? ნუ მე რაღაც ვისაც აქვს ნელ-ნელა აქვეყნებენ ამ პროგრამებს. ხო და რა უწერიათ შინაარსობრივად? გარდა ამისა რომ მე რომელიც მოხსნით თუ მოსამართლეს დავნიშნავ კარგ მოსამართლეს. ამის გარდა. აბა თქვენ რა ვერსია? ჩვენ ხო ვამბობთ რომ ჩვენ ვერასდროს პოლიტიკოსებმა რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ არ ვიცით, მაგრამ მოდი ხალხს ვანდოთ ეს. როგორ თავის დროზე ეს ამერიკაში კეთდებოდა და ამერიკულ ენჯოებთან რომ მიდიხარ, ამერიკულ დონორებთან რომ მიდიხარ და ეუბნები რომ მე ის მინდა რაც ამერიკაში იყო და არის. აი ტენის იმასაც ენჯოებს უნდა საქართველოსში. ხო და აი ამის წინააღმდეგი ვართ ჩვენ. ჩვენ წინააღმდეგი ვართ ისეთი რაღაცების ლაპარაკის, რისი ახსნას და დასაბუთებას არ შეგვიძლია. კი ბატონო, ნახოთ დიაგო პოზიციური სპექტრი. ამიტომ არის დაბალი შანსი მათი წარმატების, მაგრამ ამავდროულად პარალელურ რეჟიმში ქართული ოცნება უბრალოდ კატასტროფებს ჩადის. სხვადასხვა დონეზე ჩადის სხვადასხვანაირ კატასტროფებს. მაგალითისთვის ამნისტიასთან დაკავშირებით, ბოლო პერიოდში რაც მოხდა. ადამიანებს შეპირდნენ აგვისტოში, ივლისის ბოლოს შეპირდნენ, რომ ხალხო გამოგიშვებთ ციხიდანო. ადამიანები მოემზადნენ, იზეიმეს, ოჯახებს გაუხარდათ. პირველ მოსმენაზე ეს კანონი მიღებული იყო. მოვიდნენ მეორე მოსმენით, შემოიტანეს კანონი გაუარესებული ვერსიით და ადამიანებს უბრალოდ მიცეს იმედი, ეს იმედი თავიდან, ანუ უკან წაართვეს და თავიდან დააპატიმრეს შინაარსობრივად, გესმით? აი წარმოგიდგენთ, ესეთ შეცდომებს უამრავს უშვებენ, მაგრამ ჩვენ ამ შეცდომებზე კი არ ვლაპარაკობთ ქართული ოცნების. რაღაც გიჟობებზე აქ დაკავებული მედია სივრცე და პოლიტიკური სივრცე. კი ბატონო, მადლობა, მადლობა იაგო. ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიაზე მინდა გითხოთ, მე ცოტა ბოლომდე რაღაცებს ვერ ვაკავშირებ ერთმანეთთან და ვერ ვიგებ. ესე იგი, ოთხი შეხვედრა გაამართეს მათ მოგხსენებად სხვადასხვა ქალაქებში და ყველგან ერთი და იგივე ტექსტი, ესე იგი, როგორი საფრთხეა დასავლეთი, როგორ გვაფუჭებს, როგორ გვახვევს თავს ანტიეროვნულ, ასე ვთქვათ, თხის წესრიგს და როგორ გვიცავს ამისგან ქართული ოცნება, მაგრამ იმავდროულად პირობას დებენ, აი მაგალითად კობახიძემ თუ პაპუაშვილმა თქვა, რომ 2030-იო ჩვენო ყველაზე ახლოს ვიქნებით კანდიდატის სტატუსის მქონე ქვეყნებს შორის ევროკავშირის სრულფასოვან წევრობასთან. ანუ ეს მუდმივად გაზდევთ, რომ აი კრიტიკა და ბოლოს ინტეგრირდებით და პირობას გაძლევთ, რომ გავხდებით სრულფასოვანი წევრები. რაზე არის გათვლილი ეს ყველაფერი თქვენი აზრით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. თქვენი ხმა ცუდად მესმოდა, მაგრამ შეკითხვა დაახლოებით ასე გავიგე, რომ ქართული ოცნების რიტორიკა რომ რაღაცა ევროპისკენ მივდივართ, რაზეა გათვლილი? მაშინ როდესაც, ხო, ანუ ანტიდასავლური რიტორიკა და დაპირება, რომ დასავლეთში ვინტეგრირდებით. დიახ. ხო, გეთანხმები, ძალიან უცნაური ამბავია თავისი შინაარსით, იქიდან გამომდინარე, რომ რანაირად, ანუ ერთის მხრივ აკეთებდე ყველაფერს იმის საწინააღმდეგოს, რასაც გეუბნება დასავლეთი და მეორეს მხრივ ვიძახდე, რომ თავარი ჩვენი მიზანი არის ევროპაში შესვლა. მაშინ როდესაც როცა გეუბნებიან, რომ ასე შესვლა ევროპაში არ შეიძლება და ყველა ერთმანეთ ამას გეუბნება, შენ საპირისპიროდ იქცევი, მაგრამ აქ ხალხს ატყუებ და ამბობ, რომ შენი მიზანია ევროპა. ჩემი აზრით ეს არის ჩვეულებრივი წინასაარჩევნო მეთოდი. ქართული ოცნება ახლა გასაკვირველია ანტიდასავლურ გზას ადგას, იმიტომ რომ დასავლეთში იმის ახსნა, რომ ჩვენ სულ გინდა ხელისუფლებაში ყოფნა და თან გინდა ყველაფრის ფასად, ეს ამბავი არის ნაკლებად ლეგიტიმური და ნაკლები შანსია, რომ ამან მიიღოს ლეგიტიმაცია. ამიტომ შენ რაღაცნაირად გინდა თან აჩვენო დასავლურ საზოგადოებას, რომ შენ მათი აზრი მაინც და მაინც არ გაინტერესებს. ამიტომ თუ უნდა შენთან თანამშრომლობა ისეთი მიიღონ, როგორიც ხარ და საკუთარ მოსახლეობას ამავდროულად ვერ ეუბნები იმას, რომ შენ პროდასავლურ კურსს გადაუხვიე.
ამას უფუთავ ისე, რომ იქ ვიღაცა ცუდი ჩინოვნიკები არიან, რომლებიც ცუდად ასრულებენ თავიანთ საქმეს, იმათ არ იციან რა არის ევროპა, მაგრამ ჩვენ ვიცით, ქართული ოცნების ლიდერებმა ვიცით რა არის ევროპა და შესაბამისად ჩვენ დაგვიჯერეთ, ჩვენ წაგიყვანთ ნამდვილად ევროპაში. ეს არის ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება არის ბრძოლა რუსული ხმებისთვის, ანუ კონკრეტულად იმ ადამიანების ხმებისთვის, რომლებსაც აქამდე რუსის პარტიები მოწონდათ, რომლებიც პრორუსულ პოლიტიკას აწევებოდნენ. პირდაპირ, არაპირდაპირ ასე ისე, მაგრამ მათ ამორჩევლებისთვის იყო გასაგები, რომ ჩვენ ვართ ხალხი, რომელსაც დასავლეთი არ უნდა გაცხადებულად, მიაჩნია, რომ ჩრდილოეთთან მეტი გვაქვს საერთო და მაგალთან უნდა ვიყოთ და ვინაიდან ქართულმა ოცნებამ ამ ხმების წაღებაც ახლა თვითონ მოინდომა, და არა თანამშრომლობა ამ ძალებთან, რომლებიც ამ იდეებს წარმოადგენდნენ, არამედ შექმნა რაღაცა პროქსი ხალხის ძალის სახით, რომელსაც დაავალა ამ სეგმენტზე მუშაობა, ესე რომ წარმოვიდგინოთ, და ამითი დაიწყო შევიწროება პრო რუსული ძალების, ესე რომ ვთქვათ. ანუ სიამდვილეში ქართული ოცნება ყველა ბაზარზე შევარდა სხვადასხვა ფორმით. ევროპეა, ვისაც მოწონს იმ ხალხს ეუბნება, რომ მე ევროპისკენ თავარი მესიჯი მაქვს, აგერ მიწერია ღირსები თუ რაღაცით ევროპისკენო და მხოლოდ ევროპისკენო. და პარალელურ რეჟიმში ამ პრორუს სამომრჩეველს ეუბნება, რომ რა თქვი, რატო უნდა მიცე თქმა, ვთქვათ, ალტინფოს, პატრიოტთა ალიანს ან რაღაცა ეგეთ ძალებს, რომლებიც სხვადასხვა დროს სხვადასხვა ფორმით წარმოადგენენ ამ იდეას, არამედ აგერ მე ვარ კაცო ნაღდი, რომელიც აგერ თან მთავრობაში ვარ, თან აგერ შეგიქმენი სპეციფიური ჯგუფი ამისთვის ხალხის ძალა და ახლა ადრე თუ უსმენდი სხვა ადამიანებს, აგერ მოუსმენი ახლა ამ ხალხის ძალის ლიდერებს. აი ასეთი ტიპის მეთოდია, რომელიც ყველაფერს მიედმოედება რაღაც თვალსაზრისით და ცდილობს, რომ ყველა მხრიდან წამოფიქოს მის ყულაბაში ხმები იმის სანაცვლოდ, რასაც კარგავს ახლა პარალელურად თავისი შეცდომების შედეგად და უბრალოდ იმის შედეგად, რომ 12 წელია ხელისუფლებაში. რამდენად ჩვენი საზოგადოება სწორად აფასებს ამ ყველაფერს და რამდენად ხვდება, ვთქვათ, ნებისმიერი სეგმენტი, რომ ერთდროულად ურთიერთგამომრიცხავი პოზიციების ქონა ერთი პოლიტიკური ძალის მიერ ნიშნავს, რომ მისანდობა არ შეიძლება. ნუ დიახ, ეგ არის, ანუ ზოგადად ასეთი მეთოდია უბრალოდ მოგონილი. ამ მეთოდის მთავარი მიზანი ის არის, რომ საზოგადოება შესთავაზო რაღაცა დიდი ტყუილი, ისეთი ტყუილი, რომ მისი არ დაჯერება იყოს უხერხული, ანუ ასე რაღაცას გაწვდიან და ანუ ზოგორ ცოტა ხნის წინ ხდებოდა პირობითად რა პრო დასავლეთი იმისი გენდერების კანონების და რაღაცების გიჟობების მიღება ქართული ოცნების მხრიდან და ესეც პარალელურად გრძელდება ახლაც, თქვენ გონიათ ეს შეთქმა, ეს თან გრძელდება პარალელურად და რა ვიცი კოტები და რა არ მიიღეს ცოტა ხნის წინ NGO-ების გულის მოსაგებად. ამის პარალელურად ცოტა ხანში შეიცვალა სიტუაცია და მიიღეს ეს კანონი NGO-ებისთვის, გადაარქვეს გამჭვირვალობის კანონი და მონდომეს იგივე რაც რუსეთში ხდებოდა. ამით ხო რაღაცნაირად ისევ პრორუს ამომრჩეველზე ითამაშეს რაღაც თვალსაზრისით და თუმცა ახლა იგივე NGO-ებს დავაზობენ, რომ ჩვენო ორჯერ მეც მოგცემთო სახელმწიფო ბიუჯეტიდანო თქვენო თუ ეს თავისთავად საერთო ციგიჟე, ანუ საერთო ციგიჟე, რომ NGO-შნიკების სუბსიდირება. ანუ ჩვენ ახლა ბიუჯეტიდან ქართველი ხალხის ნაძარცვი ფულით, რომელიც გლეხს ხალხს წაართვეს, ვასუბსიდირებთ NGO-შნიკებს მათი გაქრობის მიზნით. ანუ ბოლო-ბოლო თავიანთი ფული მაინც დახარჯო ამაში. აი ხო შეიძლება ისე მოისყიდო კაცი და უთხრა წადი ამ საქმიდან, როგორც ცოტა მეტი დაგიჯდეს შეიძლება. ჯიბიდან მოგიწევს ფულის ამოღება, მაგრამ ხოცებს ფულის მეტი რა აქვს, რომ ეს ქართველ ხალხს არ წაღლიტონ და რა ვიცი, იმაზე იყო კამათი აქამდე, რომ დავასუბსიდიროთ თუ არა კახელი მეღვინეები რაღაცა ესა ისა და ჩვენც არ მოგწონს ეს სხვა მიმართულებით მიდივართ მოგეხსენებათ, მაგრამ აი კახელი მეღვინეების და მეგრელი მეთხილეების დასუბსიდირება არ ჯობია იმისი, რა ქვია, NGO-შტიკების დასუბსიდირებას. ბატონო, რა NGO შეიქმნება, ხოცე ფულს ვირიგებენო, რამდენი ხოცი NGO შეიქმნება. უბრალო წარმოგიდგენთ პარაზიტი რამდენი NGO იარსებებს, რომელიც ახლა სასტრაფო დარეგისტრირდება, ვისაც ებრძვის არ დარეგისტრირდება, მაგრამ შენ ახალი მოსყიდვის ფორმა მოიფიქრე, შენი ამომრჩევლების, შენი აქტივისტების დაასახმო ისინი NGO-შტიკება და უხადო ფული ლეგალურად.
Բատոնո Իակո, ակ ուկեն ախսենտ պրորուսի ամունչելի, նուր ամդեջ են մետա, մեմ այն տարես է ծոտար ասուծոտետ պրորուս ամունչելս, անու, ադամիանց ռոմենսած միաչնիարում, ագալիթատ տեյտորիուլ ընդրիանովիս ագտգենի սակիտխիմ, Ավջիշի ինտեգրացիա մանչորիս սակարթոլոս տերիտորիևիս դատմովիս խարջեց սաբոլո ճամշի էգետ դասկրանդ է միուսլուարդ նու ռոդեսած պոլմեիկան քոնիա դակինակա ունդինայի ռասուծ ոտեպ ծոգատը տամ պրո ռուսա Մե կետքիտ կացը մարդիվատ, մեր ուղերթատ ոտխմոս դատիան ծլեպիտան, չեմ պավշովիտան, չեմ մեզովելի ու ադամիանի, ռոմոսաց ունդուտա, Սարջոգավշերի սաղտգենադա դղեսաց ունդա. Անու, մեր չեց լվ արսենքությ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  Ուտինիտ ամիտ, իմիտ, ամնայիրատ, իմնայիրատ, ամոտիվիտ, իմոտիվիտ, մագրամ ռուսետի ունդա։ Դա մեր ադամիանևս բեսպիս կացով, իտ ես խալխի դայիբատակա, իզարդա ստարջուտակավ շերշիր աղաց կոնգրետո պունդամենտոր սակիտքսեն աղացաշի գանսխոտեպիան չեմ գան, մեր արմին դա Հուսետի, դա պուտինի, դա ամեմ ինդա սակարթուլ իխոս դանուկ իդեպելի կեղանա չատերիլի սոպլիոս կեղնև շորիս խիրսե ուլատ դա ամբիցի ուրատ, դա շեսարմամ Վիցի ամիստույս ռանաբիջեմի ագա դա սատգվել դա ամտով իտխով խարդաչ էր ասմագրամ։ Իսրո արմինախավ Սադամիանի ժոմերսաց Հուսետի ունդամի էտքի գինդա եմիտորո այմ արգումենտիտրո իսախույիտ գենց տերիտորո ունդլիանովազ Սադաց չո են բեուրի թանխոյ դրագուակ, թա դանարջենի խոյլ ատխուվ էպս, անու, կոցև իրոյի ձախիանրով, չո ենով ասետի պրորուսեմի վարտով, մագատարշեմով իղես խոյլ պելիցոն, ծոտախնեցին, եկեն երկը կոստրուկցե� Դա վե ումնեպիրով մե արգատխուվ, ռաղացաշի արգետանխվեմ եք, ումնեպիրով արգետանխվեմ մարա, այի ես գատխուվ եպս, խոդա մոտ իրատ գինդա Սասիամնոտ խույլիս մոսմենակ, ացո, մեր աշտից մետանխվեմ եք, մարդլամետանխվեմ Մեզ հայրդը տավիտրոս է պատրի մաս ալտիմպոս չիզոցան կոնդա էթերի, թկեն թանցինա իմաշից, մաշինաց ուամբով դիրո ալտիմպոս միմարդուլի ամարջուն է զունդա իխոսիսրո, կարդուլի ոտնեմա մատ ատխուևսրո թիտքոս Հուսիա դա ագեր չույնվարդ նաղդի իմ իդեիս գամտարեպլեպի, ռոմոսաց կյա Հուսետան նայր ուրդիրտովար, ամնայր ուրդիրտով բելարությությածի է Սակարթոլուս, մարդիվատ, ռոգործ չույն Սակարթոլուսի Այխով մոտի կատավիտ է չենտեք սակիտ սե։ Կարվողուլի ակրոգորս պրոդասալուր ձարլեպթան, իսե ինձ ձարլեպթան, ոմերինց ծարմուատգեն են Հուսետիս միմարդուլևիս գուշեմատքի, ուրեպս դա բելորուսիսացիս գուշեմատքի Հումցա բելորուսի հարարի Հուսետի շեմ հատկելովաշի, բելորուսի դամովգի դեպերի կյեղանա, բեուրատ ուպրո ձրիերի, սակարտոլոս է հեկոնոմիք ուրա ծելշի գամարդուրի, առապրիտ նակրեմից, խորեմից դոնիտ, ամիտո տուտքեն նակավշիրև դերտմանետան իմ խաղս վիսաց Հուսետի սապճուտակավշիրչի իծխովրած դա, Հուսետի շեմատգեն լոբաշի ունդա, դա ես իգիվի էր ասաց բելորուսից գոմարև բարար երտա իգիվի, բելորուսի արի սուերենուրի տամոգի դեպերի կեղանախոլո, Վիսաց Հուսետի շեմատգել լոբաշան, Սապճոտակավշիրիս դաբրուն է բահունդա, մեմակարդատ էրոն ուլաց այրտոտ արմիվիչն է, արձ կոնսերվատորատ, արձ պատրիոտատ, տեսեց ադամիան էպս, իմաս ունդա ուբրադոց ակարտոլով արիխոս
და ნუ სანამ მსგავსი სეგმენტია ამომრჩევლის თვალსაზრისით რო შეხედო, მსგავსი სეგმენტია, ანუ ახლა როგორც მაგალითად ნაცების ამომრჩეველი და გვარამიას ამომრჩეველი ხო გასაგებია რომ მეტნაკლებად ერთი გემოვნების ანუ იმ წუთას ვიზე გაბრაზებულია, ვიზე არ არის გაბრაზებული, ამით მიხედვით ღებულობს გადაწყვეტილებას და ნუ თქვათ შეიძლება შეცდეს და გვარამიას დაუჭიროს ხარი პირობითად, მაგრამ რაღაც თვალსაზრისით სეგმენტი მსგავსია და მათ ახლა შეიძლება ცალსალკე 5%-იან ბარიერზე დამოუკიდებელი წარმომადგენელი როგორც აი პირდაპირ ასახავს მაგგებონებას არ ყავდეთ, მაგრამ მაინც ერთ სეგმენტში ზიან და მაინც უფრო ერთმანეთის კანდიდატებს დაუჭერენ ხარს, ვიდრე თქვათ ნაცებს ან პირობითად აი ქოც იმ ქოცებს რომლებიც პოზიციონირებდნენ თუნდაც რამდენიმე წლის წინ. დღეს როგორც გითხარით, ისინი ამ ბაზარზე შემოხტნენ. ბატონო იაგო, აქ მინდა სამწუხაროდ ბევრი დრო არ აგვაქ და მინდა მოვასწრო ამნისტიის კანონზე დაგისვათ კითხვა, თქვენ აქტიურად ხართ მაგ თემებში ჩართული და ეხლა ნუ მეორე მოსმენა იყო და მერე ნუ მიღებას აპირებენ საბოლოო ჯამში ამ კანონის და მე ვნახე თუ არ ვცდები თქვენი განცხადება იყო, სადაც ბევრი რამე გაუარესებულია ამ კანონის კუთხით და რამდენად ეხება იმ ადამიანებს, მაგალითად 80% დაუშვათ ოჯახური ძალადობების ასე დანაშაულით, ვინც არის ციხეებში, არის ფსიქოლოგიური ძალადობის კუთხი და ნუ საკმაოდ ძიმედგომარეობა მაგ კუთხით და არა მარტო ხო, კიდე არის სხვადასხვა პატიმრები, რომელიც რეალურად არ უნდა იყვნენ და ციხეში და რამდენად შეეხება ზოგადად მაგ ადამიანებს და რამდენად არის მაგ თემებზე საერთოდ საუბარი. მოდი დავიწყოთ კარგით დავიწყოთ. აი ოჯახურ ძალადებებთან დაკავშირებით რაღაცა კარგი არის. აი პატიების შემთხვევაში არსებობს გზა რომ ადამიანთა დიდი ნაწილი რომელიც ციხეში ამუხლებს ძის გარეთ გამოვიდეს რაღაც ფორმით. მაგრამ გაუარესება, რასაც ვამბობთ, რის გამო გაუარესთა, იმდენად მორალური საკითხის გამო გაუარესთა, რომ აი სუ რო სხვა ყველაფერი კაი ქონდეს ამ კანონს, აი მაგ ნაწილი იმდენად ცუდია, რომ აი როგორ გითხარ, ხაჭაპურს თო ბევრი მარილი დააყარო ისეთი. და ყველაფერი კაი რო ქონდეს, აი ის ყველაფერს რო გააფუჭებს. ადამიანებს შეპირდნენ, წარმოიდგინე პირველი მოსმენით მიიღეს კანონის, რითაც შეპირდნენ ადამიანებს გარეთ გამოგიშვებთო და მეორე მოსმენის დროს შემოიტანეს უამრავი მუხლი, რომელიც პირველ მოსმენაში არ იყო და რომელსაც პირდაპირ არ შეახეს ამნისტია. თქოს თუ აი ამას არ ეხებაო, არც ერთ შემთხვევაში არ ეხება ამათ ამნისტიაო. ეს იმდენად ცუდი გაუარესებაა ჩემი აზრით, რომ ну აი ანუ როგორ გითხრათ, აი მიზანი რა იყო, რატო გააკეთეს? მოგესმით. ხალხი ებზადებოდა გამოსასვლელად, მეორეჯერ სასვლელ ციხეში. აი ეს არის გაუარესება, მთავარი ძალიან პრინციპულად რო გითხარ. მიზანი, ბატონო იაგო, რატო გააკეთეს თქვენი აზრით? ვერ გეტყვით. აი სულ ასე დროს მე კი სა რა ქვია, მაქვს ეჭვი, რომ ესენი სულელები არიან თუ ბოროტები არიან. აი სხვა ცოტა მაზუხისტები ხო არა? შეიძლება იყოს წინას არჩენოთ ხალხს იმედი მიცე და მე უკან წაართვა ისევ. ეს ხო საერთოდ აი თელი ციხის უსამართლობას იწვევს, რომ ვიღაც ადამიანი მზადდებოდა გამოსასვლელად და აი შენ იმდენად უსამართლოდ მოიქეცი, რომ ყველა მიხვდა ამის შესახებ, რომ შეპირდი, გიშვებოდა, უცბად ისევ დააჯინდი თავიდან. არა მიხსნი, არ ვიცი, აი არ ვიცი, მართლა ვერ წარმომიდგენია ეს რა შეიძლება ნიშნავდეს, რომ დავინახე თვალებს არ უჯერებდი. არ მეგონა რომ მეთქი რაღაცა ეს რაღაც არასწორად მესმის მეთქი. პოლიტიკური ქურების დაწერა თუ იყო მიზანი, მიიღეს საპირისპირო, ხო, აბსოლუტურად. რა შეიძლება სამართლიანობის აღდგენას, ნუ ეს ყაბადაღებული დაბირება არის 12 წელი, ამას ეუბნებიან საზოგადოებას. თქვენი აზრით ქართულ ოცნებას აღარაფერი დარჩა შესათავაზებელი? აი 4 შეხვედრა ჰქონდათ, გამოვიდა ბიძინა ივანიშვილი და ზუსტად იდენტური ტექსტებით ლაპარაკობს. არც ერთი სიტყვა არ უთქვამს სამუშაო ადგილების შექმნაზე. არც ერთი სიტყვა, ვთქვათ, ხალხი რო იძულებულია მასობრივად დატოვოს ქვეყანა, იმიტომ რომ აქ თავს ვერ ინახავს, ნუ ამას როგორ მოაგვარებენ? აღარ დარჩათ არაფერი, სათქმელი თქვენი აზრით? თუ აი რუსია საქმეა 12 წელი ერთ და იგივე ატრიალო, რატო გონიათ რომ ეს პოლიტიკურად მომგებიანია? მე გონი რომ არ ვიცი გონიათ თუ არა რომ პოლიტიკურად მომგებიანია, უბრალოდ არანაირი ვალდებულების, სერიოზული ვალდებულების აღება არ უნდათ, არანაირი ძალაუფლების ხელიდან გაშვება არ უნდათ და ვინაიდან ერთპიროვნულ მართლობაში არიან და გარემოც ამას უქმნის ამ ემოციას, რომ თქვენ კიდე იქნებით, იმიტომ რომ აქ ნახეთ ოპოზიცია რა დღეშია, აი ჩვენ ამდენი ფული გვაქვს, რამდენი რესურსი გვაქვს, ამით ჯობი ვართ, იმით ჯობი ვართ, ომით შეგვიძლია შევაშინოთ ხალხი, ანუ ბევრი კოზირია მათკენ, როგორც ასეთი. უბრალოდ მთავარი საფრთხე ქართველი ხალხი, რომელსაც ყელში თუ ამოუვიდა რაღაცა, ამის შესახებ გამოხატავს მოსაზრებას, რომ რაღაც ყელში ამოგივიდა ეს ყველაფერი. მე მგონი ეს რისკი ბოლომდე არ არის დაზღვეული.
და მათი დაპირებებიც აი თქვენ 4 დაპირება ხო თქვენს მაგათმა? დიახ. ეს დაპირება ხო ჩავარდა, ხო არავის ეს დაპირების შესახებ სერიოზული არც მოლოდინი არ აქვს, არც ელოდება ამას, არც უნდა ეს დაპირებები და უმეტესობას კი მათ შორის ქართულებს და ოქროებს ეშინია ამ დაპირებებს. ნაცებს გავაქროთ, ისა რა ქვია, ეკლესიას რაღაცას გამოაცხადებთ. ეს ეკლესია თქვა რომ თქვენ გიჟები ხო არა ხართო და უკან წაღება მოუწიეთ ამ დაპირების. იქ რაღაცა აფხაზეს დავიბრუნებთო და რუსეთმა იმავე დღეს გააკეთა განცხადება რომ თქვენ გიჟები ხო არა ხართო. აი ხო ხდებით რომ თვითონ ისეთი ტიპის დაპირებებით უნდათ გამოსვლა რომელიც არაფერ განსაკუთრებულს მათ ვალდებულებას არ დააკისრებდა, მაგალითად მოგვეცით საკონსტიტუციო უმრავლესობა და ამას ვიზამთ. ამ დროს მოიგებ პირობითად მიზანი გაქვს უმრავლესობით მოიგო და ხალხს თქვა დააბრალო რომ ამას იმიტომ ვერ ვაკეთებ ახლა ამ ხაზეც იმიტომ ვერ უბრუნებ რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არ მაქვს. გეგონებ ახლა გიშლიდეს ვინმე ამ ხაზეც დაბრუნებას და საკონსტიტუციო უმრავლესობით არ დაგიჭერენ ხარ სამ საქმეში დღეს ვინც არის პარლამენტში ის ხალხი. ანუ თლიან თავიდან ბოლომდე ააგეს ისეთი ტიპის ტყუილები და დაპირებებით, რომელიც არანაირ ვალდებულებას მე არ წარმოშობს და პასუხსაც ვერაფერზე ვერ მოთხოვ იდეაში. და ხმების მიღებას ცდილობენ არა პოლიტიკური დაპირებებით, არამედ თითოეულ ოჯახში მისვლით, ზოგზე ფულის გადახდა, ძირითადი მეთოდი ეს არის ფულის გადახდა და საქმება კორუფცია თავისი შინაარსით და თუ ვიღაცაზე ეს არ შველის და მასზე არის სხვა ზეწოლის მექანიზმები, მაგალითად ჯარში შეიძლება წაყვანა, რაღაცა მიუქარი ახალგაზრდობაში მოსაწევი მოწონს, ანუ რაღაცა სხვადასხვა მოტივებით პრობლემები შექმნა და ამით იძულება რომ გააფერადოს 36. კი რაცა 51-ის გააფერადების იძულება, მაგრამ ნუ ენა მიყივლა და 36 უნდა გააფერადონ ამ დროს. რაც შეეხება გათვლას ქართული ოცნების, ნუ ეხა მე არ მჯერა რომ ან ვინმე ჯერა რომ ეგენი 75%-ს აიღებენ, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობას, მაგრამ ნუ რაზეც ეხა ჩვენ ვისაუბრეთ, ცოტა აბსურდულია მათი წინასაარჩევნო კამპანია, ესე იგი ყველაფერი ურთიერთ წინააღმდეგობრივია, დასავლეთის კრიტიკა და დასავლეთში ინტეგრაცია, სამართლიანობის აღდგენა, ანუ ნაცების გასამართლებლად ტრიბა და ამ დროს ნაცების თავარ ოპოზიციურ ძალად გამოცხადება, NGO-ებთან ბრძოლა და მათთვის ორჯერ მეტი დაფინანსების შეთავაზება ბიუჯეტიდან, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ურთიერთ წინააღმდეგობრივია, მაგრამ რაზე აკეთებენ რეალურად გათვლას? ხადია ხა ჩვენ მკითხაობას ვერ დავიწყებთ, მაგრამ აი ქართულ ოცნებას როგორ წარმოუდგენია 27 ოქტომბერი, როგორ პოლიტიკურ კონფიგურაციას ამზადებს, როგორ უნდათ მათ რეალურად პროცენტების გადანაწილება? მაგათ უნდათ იგივე რაც იყო ამარჩევნებს. ამ ვადაში მეათე მოწვევის პარლამენტი როგორიც იყო, სადაც თვითონ ქონდათ უმრავლესობა და დანარჩენი ოპოზიცია საერთოდ ბოიკოტში იყო. ჩვენ დავდიოდით მარტო 4 კაცი რასაც შეგვიძლია ვიბზოდით. აი ეგ უნდათ, ოღონდ ეგ 4 კაციც არ უნდათ. ანუ უნდათ ნაცები თვითონ და ნაცები ბოიკოტში. აი ეს არის იდეალური კოცური სცენარი. კი ბატონო. ხო და მე ისა რა ქვია, ჩვენი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ რაღაცნაირად, ხო, და პლუს თუ გაპროტესტდება ეს შედეგი, უნდათ ის რომ როგორც ახლა აქციები დაშალეს გასულ წელს იმის წინ ანჯეოებში და რაღაცა ვითომ სამოქალაქო სექტორში შეგზავნილი თავიანთი აგენტების მეშვეობით. ანუ ხალხი უბრალოდ დააბოდიალონ და აი ყველაფერი ყელში ამოუყვანონ და თქვა, ანუ აი თქვენ დედაცვატირე ყველას. აი ეს გააკეთებინონ მე ასე. კი ბატონო. დიდი მადლობა. ეს არის მაგათი სტრატეგია ჩემი აზრით.